პედიას მოგზაურობა გამთენიისას დაიწყო. ჩვენ სოფელ ბროწლეთში ჩამოვედით. მე დღეს შევეცდები ყველა იმ საქმიანობას მოვკიდო ხელი, რასაც აქ სოფელში ყოველდღიურად ქალბატონები აკეთებენ. ეხლა მოვიდი დანიშნულების ადგილას, სადაც მელოდება ძროხა, რომელიც მე უნდა მოვწოლო და რამდენად კარგად გამომივა, აი ამას ნახავთ. სანამ ძროხას მოვწოლი და ეხლა მე ძალიან მეშინია, აი ამ ძროხას ქვია მაგალითად ლამაზო, რომელიც ყველას უცხოობს გარდა პატრონისა და რამდენად მოვწოლი და რამდენად გამომივა არ ვიცი და მანამდე იქნებ მოვეფერო და ну არ მიკარებს არა ლამაზო უყურე რა არაფერი არ ჭირს ამ ეს არის ძალიან უზრუნველი ლამაზო იმ ლამაზოსთან ძროხასთან არაფერი გამომივიდა, ვერ მოვწოლე, არ მიმიკარა, იმიტომ რომ ძალიან ურჩი იყო და მცნობდა რომ მე მისი პატრონი არ ვიყავი და მოვედი მეორე ჩემს მეგობარ. არ ვიცი რა სახელი ქვია რამე. გაბულასთან. გაბულასთან მოვედი და ეხა მიუჯდები და დავიწყებ მოწყობას. აი ჯუკა. ესეც ურჩი. ძროხის მოწოლა სულაც არ არის ადვილი. იმისათვის რომ ამ საქმეს კარგად გაართვათ თავი, დიდი ხნის პრაქტიკული მუშაობაა საჭირო. ეხლა დავიწყებ ბოსლის დალაგებას, გავასუფთავებ, გავაპრიელებ თან ძალიან სასიამოვნო სუნია შიგნით და ეს 1-2 უფრო მიმაღლებს განწყობას. მიუხედავად იმისა, რომ ბოსელის დასუფთავება არც ისე სასიამოვნო პროცესი აღმოჩნდა, ნაკლს სოფლისთვის დიდი მნიშვნელობა აქვს. ჯანსაღი ბოსნეულის მოსაყვანად ის ყველაზე უსაფრთხო სასუქია. აჰა, გამზადებულია გადასაყრელად აქეთ. ყველაფერი დავალაგე. გავასუფთავე, ხოებით სამ უკვე წყნარად და მშვიდად არიან და ეხლა ბოსტაში გადავინაცვლე. ეხლა მე და ბატონო დავითი ალბათ მიხვდრო ვიმყოფებით ბოსტანში, სადაც უნდა დავთოხნოთ, ხო? კი. დავთოხნოთ კონკრეტულად კი ნიორი. აი, ფეხი გასული არ. ესე? აი, ეგრე. კონსასიამოვნოა. ნამდვილად, თან ისეთი რბილი და ფხვიერი მიწა. მე თანაც ახლა მე ამ სპეციალისტი არ ვიყავი, მაგრამ გავხდი ამ სპეციალისტი, რაღაც იმ ნიორი ნახე რა. ლამაზები. მე მიყვარს ნიორი. რამეს ღიღინებთ ხოლმე? როცა ბოსტანში რამეს აკეთებ. კი? რა სიმღერას? გაზაფხულის დადგომასთან ერთად სოფელში ხვნა-თესვის სამუშაოები იწყება. შუადღეც დადგა და მე პატარა დიასახლის უკვე შინაური ცხოველები მელოდებიან. ეს პროცესი ჩემთვის ყველაზე მარტივი აღმოჩნდა. ხუცა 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 მოდი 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 აგა ჭამა მოდი. მოდი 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 მოდი. კურთხოს როგორ ეძახიან ავიც. მოდი მოდი. შეჭამე? Всё, ეყო. დიდი და ვფიქრობ რომ უკვე ძალიან ბევრი რამე მოვასწარი, მოწველე ძროხა, ვაჭამე ღორს, ვაჭამე კურდღელს,
მოვთოხნე ბოსტანი, კონკრეტულად კი ნიორი და ეხლა უნდა მოუარო ჩემ თავს და ჩემს მეგობრებს, რომელიც ჩემს გარშემო არიან, მოგზელ ტურს, ცომს და შემდეგ უკვე თამაში გამომაცხობ და ისე წვადი შეწოსაც ვაპირებ. ამდენი სამუშაოს შემდეგ, რაც ავდა უცნაურად მოგეჩვენოთ, ცომის მოზელა ყველაზე მეტად გამიჭირდა. პურის გამოცხობა გაცილებით მეტ ფიზიკურ ძალას მოითხოვს, ვიდრე ერთი შეხედვით ჩანს. ძალიან ძნელი რაღაც არის ცომის მოზელა. მინდა გავაფრთხილო ყველა დილეტანტი მცხობელი, რომ თონეში პურის ჩაკვრა ძალიან სახიფათოა. დაბოლოს მოსაღამოვდა, მე ერთ რამეს მივხვდი. სუფთა ჰაერზე მძიმე დღის შემდეგ, როდესაც ამდენს იშროვებ და დაიღლები, სადილი უზომოდ გემრიელია. დასრულდა კიდევ ერთი ჩვეულებრივი დღე სოფო პროცესში და მინდა ვთქვა, რომ ეს დღე ნამდვილად დაუვიწყარი, ძალიან თბილი და ბევრი პოზიტივიც ავსაიყოჩა.